უნდა რა? არა, მაინც არ ჩაასვო. იმ ვიმღეროთ. რა ნათელი მზეა. იმღერე. იმიტომ რომ დღეს ბებოს თქვი ელენა იმღერე და მე ჩაასვე. არ მესმის დიდი ხნით. არ იცის სიმღერა გაანებე. აბა კაი, დოლი ბებოს მიულოცოს დაბადების დღე უთხარი აბა გილოცავ. ეხა ჯერ გილოცავ. აბა მოიხე ანთე ან წადი ანთე ბებოს შუქები. მოდა მე აღვადე. კაია, ყოფა. არა, კაცო რა უნდა გავთიშო. ანთე ბებო. ანთე აბა ანთე. კიდე, კიდე, სულ ანთე. ბიჭო, გოგო ანთე, კიდე, კიდე, ისიც. ჰო, ყოჩა. აი ეხლა ნახე. რამდენი ნამცხვარი გვაქვს კაცო, ეს უნდა გაუგზავნო. დედა, რა ტორტი გვაქვს კაცო, რა ტორტი? აბა ერთი რა. ესაო, ციცი, ესაო. აა ესე ეს ნამცხვარიც. კაი ბებო, ეგეც ჩააჭერ მართალი. ხო, ამას ის ჩავარ, ნამეტანი მოგვიმრავლდა ნამცხვარი. ჩააჭერ რა ნათელია. აა, მოიცა კაცო ეხლა. ჯერ დოლი ბებო გილოცავთ დაბადების დღეს, აბა უთხარი დოლი ბებოს. დედა მადლობა მაინც თქვი. მადლობაო. აჰა, არავინ არ გიყურებთ ეხლა. ვინც გაიჩა? უნდა გაუმარჯოს, ვინც არა მოსწყუნია მაგრამ. აუნდე ჩაუქრე, ჩააქროს რა ნათია რა, რა ჯიბზე ხარ კაცო. აი აქ ჩააქროთ თუ უნდა, ყველა კი არ ჩააქროს. ბებო, სამივე ნამცხვარზე კი არ უნდა, ბებო, ერთზე უნდა, ერთი ტორტი და ვსიო, ეხლა ნამცხვარი აი რა მასაკ. მოდა მე ავადე. ვაიმე. აი რა კიდე რა უნდა რა კაცო რა. არ იღებს ვიდეო ჩამქრალზე, კაცო. კარგად იღებ. ჩათეს ფიშკა რა. აუ, შუა ქალაქმა დაიწყო. ხო. რა ლამაზი დღეა. მიდი აბა ბებო. მიდი ბაბა. შეუბერე. რა ლამაზი აიყვანე რა. დღეა. იმიტომ რომ დღეს დოლი ბებოს დაბადების დღე შეუბერე მიდი. ო! კაცი შუქი არ ქის ხო? აუ ზაური რეკავს. ამირან, დავწიე რა. არ იჭერს..